ხატრობაში ყველაზე ძირითადი და საინტერესო არის ფერიზაცობა. აგება რა თქმა უნდა კომპოზიცია საინტერესოა, მაგრამ აი ფერცხლო დააწყო. ერთი ფერი ისრო გამოჩნდეს, თქვა წითელი ფერი კარგად რომ გამოჩნდეს, მეორე ფერი ისეთი უნდა შეურჩიო ნახატში, რომ ეს კარგად წაიკითხო, საინტერესო წაიკითხო. ან ფერმა არ იჩუბონა. აუცილებელი არ არის საგნის ნატურალური ფერები გადმოიღოთ. იმ საგანში ძალიან დიდარია ფერები საგანი და აი ეს ფერები უნდა წაიკითხო, დააწყო. მე რა შეიძლება ცოტა ფანტაზიითაც გაამდიდრო და ნახატი გამოსცა საინტერესო. პეიზაჟებზე, ჩვეულებრივ პეიზაჟებზე, კომპოზიციებზე მუშაობ. ადამი და ევა მაქვს, მაგალითად დედაშვილობა მაქვს, ქართული ხასიათის ნამუშევრები მაქვს, თემატური ნამუშევრები. ხო და რა, ნატურმორტებიც მაქვს და ასე შემდეგ. აი პორტრეტები მიყვარს ძალიან, მაგრამ პორტრეტები მიჭირს ხოლმე, იმიტომ რომ ნატურის ნახვა ყოველთვის არ არის ხოლმე. აი პორტრეტები ხშირად გამიკეთებია ქუჩაში, მაგრამ ქუჩაში არის 10-15 წუთიანი პორტრეტი და ეგ უკვე დაუმთავრებელი პორტრეტია, შეიძლება მონახაზი და რაღაც სწრაფად ჩანახატი დავარქოთ. აი გორელ მხატვრების გაცნობით ერთი მთარელიძე თამაზი იყო, გურამა იყო პაპინაშვილი, ასწავლიდა გორის სამხატვრო სკოლაში, მამია იყო ახობაძე, კაი მხატვარი, ცხონებული გადაიცვალა. აი ეს ხალხი გავიცანი და ამ ხალხმა გაამაგებინა თუ რა იყო მხატვრობა. აქედან გავეცანი მხატვრობის არსი, შინაარსი და იქიდან დავინტერესდი.